გაუმჯობესდა თუ არა მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ამ კითხვით ჩვენ ჭიათურის მოსახლეობას მიმართეთ. გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა თვლის, რომ მათი სოციალურ-ეკონომიკური ვითარება წინა წელთან შედარებით გაუარესდა. მიზეზად უმუშევრობა, ლარის კურსის დაცემა, პროდუქტებსა და წამლებზე ფასების ზრდა სახელდება. არიან ისეთებიც, ვისთვისაც სოციალური მდგომარეობა წინა წელთან შედარებით გაუმჯობესდა და ისეთებიც, ვისთვისაც ვითარება უცვლელია. Ну вот эти манзизе чеми экономику договорам сагзноблат даеца, шемси да шемосавлат не гамашния, чемс гашемо дебари 100 ოჯახი საგიბო ჩემი მაღაზით, აქედან 10% ვეღარ შემოს და ვეღარ ვაჭროს. გაძერებულია ფასები ყველაფრის, საქონლის შემოტანა ჭირს, მაღაზია გავისვენ ისევით. როგორც უწინ იყო, ისევეა ეხლაც. Arts gaun jobes da arts gaun ares. Ფიქრობ რომ ცოტათი gaun jobes da. ცოტათი. რა კუთხით ახლა რა ვიცი ტრანსპორტზე აღარ მიწევს ხოლმე თქვათ დიდხანს და ჩემი ეკონომიკური მდგომარეობა ამ ხრის მანძილზე გაუარესთა რომ ჭირდებოდა თვეში 20 ლარი ახლა მჭირდება 40 ლარი და ძალიან გაძვირებულია წამლები პროდუქტი ისე ვიცია როგორც არ არის გაუარესებული ჩემთვის მაგალითად არც უკეთესო. გაუარესთა წამლებზე დავდივარ, პენსია არ მაქვს, ხელფასი არ მაქვს, დახმარება არავინ მომცავ არ გამწარებულ დღეში. არაფერი შემოსავალი არ მაქვს. ვერ ყიდულო ვერც ამას, ვერც ვერაფერს. გაუმჯობესდა. გაუარესთა არაფერი არ ეთყობა ახლა გაუმჯობესებას. ძალიან ცუდი სიტუაციაა ჭიათურაში და ყველგან და გაძვირდა ყველაფერი. მოიმატა ფასებმა. ფერნაირად გაუარესებულია. ჯერ არის გზები, ტროტუარები, სუ ყველაფერი აბსოლუტურად დაბინძურებული არის. არაფერი არ გაკეთებულა. მე ვარ პენსიონერი, როგორ უნდა გაუმჯობესებულიყო, როდესაც არსად არაფერი არ გეცდება. ახლა პიროვნებით თუ ვიფიქრებთ, ჩემი იგივე მდგომარეობაა. თითქმის, იმიტომ რომ საერთოდ არ შეცვლილა ჯერჯერობით მთლიანად საქართველოსი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. ცვლილებას რავით მე ვერ ვაფჩნა. გითხრათ რომ გაუმჯობესდათ თუ არ გაუმჯობესებულა. გაუარესებისკენ არის უფრო მეტად, იმიტომ რომ ყველაფერი გაძვირდა სამწუხაროდ. პროდუქტი გაძვირდა, გადასახადები გაძვირდა. ახლა ძალიან რთული მდგომარეობა მეჩვენება. და ჩვენს ხელისუფლებას ჩემს აზრით უნდა დიდი დაფიქრება, როგორ მეუთხე ცხოვრებას.